Კომერციულმა ბანკებმა დაკრედიტება შეამცირეს 1 აგვისტოსთვის ბანკების მიერ გაცემული სესხების მოცულობა 42 მილიარდ ლარამდე შემცირდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ბოლო ერთ თვეში სესხების მოცულობა 1 მილიარდ 56 მილიონი ლარით შემცირდა. კლება ძირითადად უცხოური ვალუტის სესხების შემცირებით არის გამპირობებული, რაშიც წვლილი ლარის გამყარებასაც შეაქვს. ეროვნული ბანკის მონაცემებით, იურიდიული პირებისთვის 2022 წლის ივლისის ბოლოს კომერციულ ბანკებს ჯამში 18 მილიარდ 900 მილიონი ლარის სესხი ჰქონდათ გაცემული, ხოლო 7 მილიარდამდეა ლარის სესხები. შემცირდა ფიზიკური პირების დაკრედიტებაც, რაც 22 მილიარდ 300 მილიონ ლარს შეადგენს. 1 აგვისტოსთვის მთლიანი სესხების ლარიზაციის კოეფიციენტმა 53.88% შეადგინა, ზრდა 2.5%-ია. Საბანკო სექტორს დეპოზიტები გაეზარდა. Სულ ბანკებში 38 მილიარდ 700 მილიონი ლარის დეპოზიტები დევს, 486 მილიონით მეტი ივნისთან შედარებით. ზრდა ძირითადად მოთხოვნამდე დეპოზიტების გაზრდამ განაპირობა. ივლისში 657 მილიონ 530 000 ლარით გაიზარდა, რაც შეეხება ლარიზაციას, მთლიანი ანაბრების მხოლოდ 43% დევს ლარში. უცხოური ვალუტით განთავსებულ დეპოზიტებში კი დოლარის წილი 81.6%, ხოლო ევროს წილი 16.5% იყო. Საპარტნიორო ფონდის რეორგანიზაციის საკითხზე დასრულებულია მუშაობა და ცვლილებების შესახებ საზოგადოებისთვის მალე გახდება ცნობილი. ასე უპასუხა ვიცე-პრემიერმა BMG-ს კითხვას, თუ რა ეტაპზეა ფონდში დაანონსებული რეორგანიზაცია. მინისტრი ამბობს, რომ ცვლილებები ფონდის შესახებ კანონმდებლობაში შედის. ამჟამად საპარტნიორო ფონდი დემონტაჟის პროცესში იმყოფება, მაგრამ რა სახით გაგრძელდება რეფორმირებული ორგანიზაციის საქმიანობა უცნობია. ასევე უცნობია ფონდის დაფინანსების მექანიზმიც. თუ კი წარსულში ეს დაფინანსება იყო ფონდის შვილობილი კომპანიების მიერ გადახდილი დივიდენდი, მომავალში ფონდს მსხვილი შვილობილები დატოვებენ და ის მათგან დივიდენდებს ვერ აიღებს. პარალელურად IMF-თან გაფორმებული მემორანდუმით ფონდს ახალი ვალების აღების შესაძლებლობაც არ ექნება. საპარტნიორო ფონდის აქტივები მისი უკანასკნელი ანგარიშების თანახმად 4 მილიარდ 600 მილიონი ლარი, ვალდებულებები კი 3 მილიარდ 17 მილიონი ლარია. საპარტნიორო ფონდის რეორგანიზაციაზე მუშაობა ფაქტიურად დასრულებულია. მინდა გითხრათ, რომ ამაზე მოკლე ხანებში საზოგადოება სამ შემოდგომაზე ექნება ინფორმაცია. შესაბამისად ცვლილებები შევა საპარტნიორო ფონდის კანონში და შესაბამისად თქვენ მიიღეთ უფრო მეტ და დეტალურ ინფორმაციას. Მოქმედებს თუ არა ყურძნის სუბსიდირება ღვინის ხარისხზე უარყოფითად? BMG-ს ამ შეკითხვას ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი პასუხობს. ლევან მეხუზლას შეფასებით გარკვეულწილად ეს ასეც არის, რადგან პროგრამის გამო ფერმერებს აქვთ მოლოდინი, რომ მიუხედავად ხარისხისა ყურძნის ჩაბარებას მაინც შეძლებენ. მეხუზლას განცხადებით, მომავალ წელს ამ მიმართულებით გარკვეული ცვლილებები განიხილება და გეგმაშია ისიც, რომ სახელმწიფო სუბსიდირებიდან საერთოდ გამოვიდეს ყურძნის ბაზარი, კი სრულიად თვითკმარი და თვითრეგულირებადი გახდეს. ხუზლა განმარტავს, რომ რუსეთ-უკრაინის ომმა დააზარალა ღვინის სექტორი. განსაკუთრებით ეს ნეგატიურად აისახა ბრენდის ექსპორტზე, რის გამოც ყურძნის სუბსიდირება გადაწყდა. ღვინის ეროვნული სააგენტოს ცნობით, საქართველოში წელს 250 000-დან 300 000-მდე ტონა ყურძნის მოსავალს ელოდებიან. მოსავლის უმეტესობა 200 000 ტონამდე თეთრი ყურძენი იქნება, 100 000 ტონა კი წითელი. სუბსიდია განხორციელდება იმ შემთხვევაში, თუ ფერმერს არანაკლებ 90 თეთრს გადაუხდიან. ამ შემთხვევაში სქემა თეთრი ყურძნის 95 თეთრით სუბსიდირებას გულისხმობს. 2022 წელს რთველი სუბსიდირებაზე ბიუჯეტიდან 150 მილიონი ლარი დაიხარჯება. სახელმწიფოს ჩარევა თავისუფალ ბაზარზე გარკვეულწილად ცვლის რაღაც თამაშის წესებს. ალბათ მეღვინეები გულისხმობენ უპირველესად ყურძნის ხარისხს, იმიტომ რომ არის გარკვეულწილად ამ სუბსიდირების პროგრამის შედეგად მოსახლეობაში, ფერმერებში ეს მოლოდინი, რომ მიუხედავად ხარისხისა მაინც ჩააბარებენ. თუმცა ჩვენ მუშაობთ ამ მიმართულებითაც, მომავალ წელს გვექნება გარკვეული ცვლილებები. ზოგადად ესეც შედის ჩვენ გეგმებში, რომ სუბსიდირებიდან საერთოდ გამოვიდეს სახელმწიფო და სრულიად თვითკმარი და თვითრეგულირებადი გახდეს ყურძნის ბაზარი. რაც შეეხება წელს აუცილებლობას, ვფიქრობ, რომ გაზაფხულზე განვითარებულ მომოვლენებმა და იმ ტრაგიკულ მომოვლენებმა რუსეთის შეჭრას უკრაინაში გულისხმობ და უკრაინის ომს, რა თქმა უნდა, გავლენა მოახდინა ქართული ღვინის ექსპორტზე, მათ შორის უპირველეს ყოვლისა უკრაინაში,
და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ განსაკუთრებით დაზარალდა ამ ხრივ ქართული ბრენდის ექსპორტი. ამერიკის ბაზარზე ქართული ღვინის ექსპორტის 5 მილიონ ბოთლამდე გაზრდა. ეს საქართველოს მთავრობის ამბიციური გეგმაა, რომლის მიღწევასაც 2025 წლისთვის ისახავს მიზნად. საქართველოს ამერიკის ბაზარზე რომ დიდი პოტენციალი აქვს, ამაზე ერთხმად თანხმდებიან ქართველი მეღვინეები, ეკონომისტები, მთავრობა და დარგის სპეციალისტები. როგორც ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ლევან მეხუზლა BMG-თან ამბობს, ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ჩვენი ქვეყნისთვის შეერთებული შტატების ბაზარი მიმზიდველია, ეს არის ფასი. ამერიკაში ქართული ღვინის 1 ლიტრის ფასი $6 აღემატება. გარდა ამისა, ამერიკაში დიდია დაინტერესება ქართული ტრადიციული ტექნოლოგიით დამზადებული ქვევრის ღვინის მიმართ. მრავალფეროვანი ღვინო შეიძლება გაიყიდოს, ასე ვთქვათ, ამერიკის შეერთებულ შტატებში დაწყებული მსუბუქი, ვთქვათ, იმერული სტილის ღვინოებიდან დამთავრებული ძალიან სხეულიანი და ძიმე შედარებით კახური სტილის ღვინოებიდან. უახლოეს რამდენიმე წელიწადში გვინდა და გვაქვს სურვილი დაახლოებით 5 მილიონ ბოთლ ექსპორტამდე, სტაბილურ ექსპორტამდე ავიდეთ მარტო ამერიკის შეერთებულ შტატების ბაზარზე. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ლევან დავითაშვილი აღნიშნავს, რომ ამერიკის ბაზარზე ქართული ღვინის ცნობადობის გასაზრდელად საჭიროა ენდემური ჯიშებისგან დაყენებული ღვინის წარდგენა. ამასთან მინისტრის შეფასებით, ქვევრში დაყენებული ღვინო ჩვენი ქვეყნის ძლიერი მხარეა. უფრო მეტი პოტენციალი გააჩნია, რა თქმა უნდა, უნიკალურ ჯიშებს, რომელსაც საქართველო აწარმოებს, ნორე საერთაშორისო ჯიშები, რომელსაც სხვადასხვა ქვეყანა აწარმოებს, ბევრია ამერიკის ბაზარზე, კონკურენცია დიდია, საქართველოს გააჩნია თავისი ენდემური ჯიშები და ენდემური ჯიშების წარდგენა. ფიქრობ, რომ ეს არის სწორი პოზიცია და ბოლო ათწლეულები ჩვენ ფაქტიურად და ამას თანმიმდევრულად მიყვებით, რომ ცნობადობა გავზავნოთ ადგილობრივი ქართული ჯიშების, როგორც არის მაგალითად საფერავი, მათ შორის დაყენების მეთოდები, როგორც არის ქვევრში დაყენებული ღვინო და განსხვავებულია, ეს, რა თქმა უნდა, არის ქართული ღვინის ძლიერი მხარეები. ღვინის დაყენების ტექნოლოგიებზე, ღვინის ეკონომიკასა და ინდუსტრიის განვითარების გზებზე ღვინის ეკონომისტთა ამერიკული ასოციაციის მე-14 საერთაშორისო კონფერენციაზე იმსჯელეს. 100-ზე მეტმა ღვინის ეკონომისტმა მთელი მსოფლიოდან ერთმანეთს გამოცდილება და ახალი იდეები გაუზიარა. ასევე გაეცნენ საქართველოში მეღვინეობის უნიკალურ პრაქტიკასა და ყურძნის ჯიშებს. ყოველი ასეთი ღონისძიება ორგანიზებული საქართველოში კიდევ ერთხელ წარმოაჩენს ქვეყნის როლს მეცნიერების განვითარებისთვის. ყველაფერი ის, რაც უკავშირდება ღვინოს, ღვინის ისტორიას, ღვინის ეკონომიკას, ღვინის პოლიტიკას, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველო იყოს ცენტრი ამ, როგორც აზრის განვითარების, მეცნიერების განვითარების, ისე ბუნებრივია ინდუსტრიის განვითარების თვალსაზრისით. მე მგონია, რომ ეს არის ძალიან სერიოზული ნაბიჯი გადადგმული. იქეთქება ჩვენი ურთიერთობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან და არა მხოლოდ გაზრდილების ამიმართებით და ქართულმა ღვინომ შეიძინოს მეორე სუნთქვა, კიდევ ერთხელ შეძლოს განაცხადის გაკეთება საერთაშორისო ბაზარზე. შეერთებულ შტატებში ქართული ღვინის დიდ პოტენციალზე საუბრობენ უცხოელი ღვინის ეკონომისტებიც. ნიუ-იორკის პროფესორი კარლ სტორჩმანი ამბობს, რომ ღვინის ქვევრში დაყენების ტექნოლოგია შთამბეჭდავია და საქართველოს ამ ინდუსტრიაზე დიდი გამოცდილების გაზიარება შეუძლია. ამასთან სტორჩმანი ხაზგასმით აღნიშნავს, რომ საქართველოში მოყვანილი საფერავის ჯიშის ყურძენი უნიკალურია. ჩვენ საქართველოს კლიმატის, ღვინისა და ყურძნის შესახებ ვიღებთ ინფორმაციას. თქვენ ხომ ყურძნის 520 უნიკალური ჯიში გაქვთ და თან ღვინოსაც ფანტასტიკური მეთოდის გამოყენებით ამზადებთ. ამგვარად საქართველოში ბევრი რამის სწავლაა შესაძლებელი. საქართველოს სოფლიოსთვის ბევრის მიცემა შეუძლია. მეკითხებით, საქართველოს რისი სწავლა შეუძლია? ჩემი აზრით, საქართველო გლობალურ ბაზრებს მეტად უნდა დაუკავშირდეს. კონფერენციის მონაწილეები ამბობენ, რომ ამერიკისთვის ქართული ღვინო ეგზოტიკური და საინტერესოა. მათი შეფასებით, ბაზრის უკეთ ასათვისებლად საჭიროა ქართულმა მხარემ ზუსტად განსაზღვროს ამერიკელი მომხმარებლის ინტერესები. ამასთან ამერიკელი პროფესორი კარლ სტორჩმანი ხაზს უსვამს, რომ რუსეთთან შედარებით ღვინის ამერიკაში ექსპორტი უფრო მომგებიანია, რადგან შტატებში მეტ სიხდიან ღვინოში. როგორც ვიცი, საქართველოდან ამერიკაში ექსპორტზე დიდი მოცულობის ღვინო გადის, მაგრამ ეს ზღვაში წვეთია იმ მოცულობასთან შედარებით, რაც საქართველოს რუსეთში გააქვს. ამერიკაში ღვინოში უფრო მეტ სიხდიან, 1 ლიტრზე საშუალოდ $3 მეტს. ამგვარად ამერიკაში ღვინის ექსპორტის გაზრდა საქართველოსთვის სარგებლიანი იქნებოდა. დასავლურ ბაზრებს შორის გერმანია და გაერთიანებული სამეფოც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ექსპორტი იზრდება თან კოლოსალური სისწრაფით. საქართველო მცირე ზომის ქვეყანაა და ღვინის კუთხით საფრანგეთის ხელო ვერასდროს გახდება, მაგრამ ჯერა რომ მას სოფლიოსთვის კიდევ უფრო დიდი კონტრიბუციის გაღება შეუძლია. დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში ექსპორტიც გაიზრდება.
აუცილებელია ბაზრების შესწავლა. უნდა გესმოდეთ, რომ ის, რაც იყიდება რუსეთში, შეიძლება არ იყიდებოდეს ამერიკაში. ამერიკაშიც კი ქვეყნის სხვადასხვა ნაწილში და სხვადასხვა ხალხს სხვადასხვა ქართული ღვინის დალევას უს. ამ პროცესში უშუალოდ ღვინის წარმოების გარდა გაყიდვების ხელოვნება და მარკეტინგი ერთვება. ამერიკულ და რუსულ ბაზრებს შორის სხვაობა კოლოსალურია. რუსულ ბაზარზე საქართველოს და მის ისტორიას კარგად იცნობენ. ამასთანავე რუსეთში ბევრი ქართული რესტორანია. რუსეთისა და საქართველოს ურთიერთობა იმდენ ხანს ითვლის, რომ რუსეთში ქართული ღვინის გაყიდვა რთული არ არის. რუსეთში ქართული ღვინო ეგზოტიკური არ არის, მას მაღალი ხარისხის ღვინოთ არ აღიქვამენ. ამერიკაში ქართული ღვინო ეგზოტიკურია, მის შესახებ ბევრმა არ იცის. მათთვის ეს ახალი გამოცდილების ტოლფასია. ქართულ ღვინოს ოკეანის გადაღმა ღირსეული ადგილის დამკვიდრებისთვის კიდევ ბევრის დამტკიცება მოუწევს. ღვინის სამშობლო დასავლური ბაზრების ათვისებას აქტიურად განაგრძობს. ხუთ წელში კი რუსეთში ღვინის ექსპორტის 40%-მდე შემცირებას გეგმავს. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, 2022 წლის იანვარ-ივლისში საქართველოში საქონლით საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 10 მილიარდ 188 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 35.3% მეტია. ექსპორტი 26.4%-ით 3 მილიარდ 100 მილიონ დოლარამდე გაიზარდა, ხოლო იმპორტი 7 მილიარდ 97 მილიონ დოლარს შეადგენს, რაც გასულ წელთან შედარებით 34.8% მეტია. 2022 წლის იანვარ-ივლისში 10 უმსხვილესი საექსპორტო ქვეყნის წილმა საქართველოს მთლიან ექსპორტში 79.6% შეადგინა. უმსხვილესი საექსპორტო სამეული შემდეგნაირად ჩამოყალიბდა: ჩინეთი, აზერბაიჯანი და რუსეთი. იმავე პერიოდში 10 უმსხვილესი საიმპორტო პარტნიორი ქვეყნის წილმა საქართველოს მთლიან იმპორტში 76.4% შეადგინა. პირველი სამეული შემდეგნაირად ჩამოყალიბდა: თურქეთი, რუსეთი და ჩინეთი. საქართველოდან თურქეთში ექსპორტირებულ პროდუქციას შორის პირველ ადგილზე ელექტროენერგია, მეორე ადგილზე ტრიკოტაჟია, ხოლო მესამეზე ფერანშემადნობები. თურქეთიდან საქართველოში იმპორტირებულ საქონელს შორის პირველ ადგილს მსუბუქი ავტომობილები იკავებს, მეორე ადგილზე სამკურნალო საშუალებებია, ხოლო მესამე ადგილზე ტექსტილის ნაწარმი. საქართველოდან რუსეთის ფედერაციაში ექსპორტირებულ საქონელს შორის პირველ ადგილზე ტრადიციულად ფეროშემადნობებია, მეორე ადგილს ღვინოები იკავებს, ხოლო მესამეზე სპირტიანი სასმელებია. რუსეთიდან საქართველოში იმპორტირებულ საქონელს შორის პირველ ადგილს ნავთობპროდუქტები იკავებს, მეორე ადგილზე ნავთობის აირებია, ხოლო მესამეზე ხორბლის ფქვილი. საქართველოდან ჩინეთში ექსპორტირებულ საქონლის საერთო მოცულობაში სპილენძის მადნები ლიდერობს, მეორე ადგილზე ძვირფასი ლითონებია, ხოლო მესამეზე სამედიცინო ხელსაწყოები. ჩინეთიდან საქართველოში იმპორტირებულ საქონელს შორის პირველ ადგილს საბურავები იკავებს, მოცულობით მეორე ადგილზე პოლიაცეტილებია, ხოლო მესამე ადგილს ფოლადის ნაგლინი იკავებს. საქართველოდან აზერბაიჯანში ექსპორტირებულ საქონლის ჯგუფებს შორის ავტომობილები ლიდერობს, მეორე ადგილზე ნავთობპროდუქტებია, ხოლო მესამე ადგილს თამბაქო იკავებს. აზერბაიჯანიდან იმპორტირებულ საქონელს შორის პირველ და მეორე ადგილებს ნავთობის აირები და ნავთობპროდუქტები იკავებენ, ხოლო მესამე ადგილზე ფოლადის წნელებია. საქართველოდან სომხეთში ექსპორტირებულ საქონელს შორის პირველ ადგილზე ავტომობილებია, მეორე ადგილზე სპეცტექნიკა, ხოლო მესამე ადგილს ფოლადის წნელები იკავებს. რაც შეეხება სომხეთიდან იმპორტს, პირველ ადგილზე სპილენძის მადნებია, მეორე ადგილს საფრენი აპარატები იკავებს, ხოლო მესამე ადგილზე ძვირფასი ლითონებია. ევროკავშირი და მსოფლიო ბანკი ბუღალტრული აღრიცხვის, ანგარიშგებისა და აუდიტის რეფორმების მხარდაჭერის ეროვნულ ფონდთან პარტნიორობით 2022 წლის კონკურს საუკეთესო წლიური ანგარიშისა და გამჭვირვალობის ჯილდოს გახსნილად აცხადებენ. ბარტას მოსაპოვებლად განცხადებების მიღება უკვე მიმდინარეობს და 31 ოქტომბრამდე გაგრძელდება. წლევანდელი ბარტა ღიაა საზოგადოებრივი დაინტერესების მქონე ყველა პირისთვის, რომელთა შორის არიან A და B სალისტინგო კატეგორიებში შემავალი კომპანიები, ბანკები თუ სადაზღვევო კომპანიები. როგორც კონკურსის ორგანიზატორები აცხადებენ, ამ კონკურსის მიზანია ქართული კომპანიების ანგარიშგებისა და გამჭვირვალობის ხარისხის სამაღლება. ევროპული და გლობალური მოვლენების გათვალისწინებით, კერძოდ კი მდგრადი ანგარიშგების დანერგვის მიმართულებით გადადგმული ნაბიჯების პირობებში, ამ ჯილდოს კიდევ უფრო მნიშვნელოვანი როლი ენიჭება. 2022 წლის კონკურსში მდგრადი ანგარიშის ორი ნომინაცია დაემატა. ბარტას ორგანიზატორების თქმით, ანგარიშები უნდა მომზადდეს საყოველთაოდ აღიარებული საფუძვლების გამოყენებით, როგორიცაა წლიური ანგარიშის ნაწილის სახით წარმოდგენილი გლობალური ანგარიშგების ინიციატივა. შეფასების პროცესი კი სამ ეტაპიანია. საბოლოო გამარჯვებულს კი ადგილობრივი და საერთაშორისო ექსპერტებისგან შემდგარი ჟიური გამოავლენს.
Ukrainaში ომის დაწყების გამო რუსეთისადმი დაწესებული სანქციების ფონზე მსოფლიოში ენერგომატარებლების გლობალური კრიზისი შეიქმნა, რომელიც განსაკუთრებით ევროპაში იგრძნობა. Კონტინენტზე, რომელიც რუსულ გაზსა და ნავთობზე დიდად არის დამოკიდებული. Თავისთავად ცხადია, რომ ამ დამოკიდებულების შესახებ რუსეთშიც ციციან და ხშირად მას პოლიტიკურ იარაღადაც იყენებენ. Ასე მოხდა ამ შემთხვევაშიც, როდესაც რუსულმა სახელმწიფო კორპორაცია გაზპრომმა ევროპაში გაზის ექსპორტი საგრძნობლად შეამცირა, რამაც კონტინენტზე გაზის ფასები ომამდელ ნიშნულთან შედარებით თითქმის გაათმაგა. Თამამად შეიძლება ითქვას, რომ გაზი ადამიანის ერთ-ერთი უმთავრესი რესურსია, რომელსაც თითქმის ყოველდღიურად ვიყენებთ, როგორც გათბობისთვის, ასევე საკვების მომზადებისას, ელექტროენერგიის გენერირებისას, ტრანსპორტის საწვავად და სასუქების და პლასმასის წარმოებისას. Თუმცა აუცილებლად უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ბოლო ათწლეულების განმავლობაში მსოფლიოს ბუნებრივ წიაღისეულზე საკუთარი დამოკიდებულების შემცირება სურს. Მიუხედავად ამისა, 2021 წელს გაზის მოხმარებამ წინა რეკორდი 3.3%-ით დაჯაბნა და ისტორიულ მაქსიმუმს მიაღწია. Energetikis საერთაშორისო სააგენტოს ინფორმაციით გაზის მოხმარება მსოფლიოს რეგიონების მიხედვით 2021 წელს შემდეგნაირად გადანაწილდა. აზია და წყნარი ოკეანე 2021 წლის მოთხოვნა 895 მილიარდი კუბური მეტრი. აფრიკა 2021 წლის მოთხოვნა 169 მილიარდი კუბური მეტრი. ახლო აღმოსავლეთი 2021 წლის მოთხოვნა 564 მილიარდი კუბური მეტრი. Ევრაზია 2021 წლის მოთხოვნა 624 მილიარდი კუბური მეტრი. ევროპა 2021 წლის მოთხოვნა 604 მილიარდი კუბური მეტრი. ჩრდილოეთ ამერიკა 2021 წლის მოთხოვნა 1094 მილიარდი კუბური მეტრი. ცენტრალური და სამხრეთ ამერიკა 2021 წლის მოთხოვნა 153 მილიარდი კუბური მეტრი. მიმდინარე ენერგოკრიზისი მსოფლიოს დღის წესრიგის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია, რის გამოც საქმიანი მაყურებლისთვის განსაკუთრებით საინტერესო ხდება იმ სახელმწიფოების აღრიცხვა, რომლებმაც 2021 წელს ყველაზე მეტი გაზი მოიპოვეს. გაზის უმსხვილესი მწარმოებლების რეიტინგს, რომელიც კანადურმა გამოცემა ვიჟუალ კაპიტალისმა მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ნავთო მწარმოებლის ბიპის მონაცემებზე დაყრდნობით მოამზადა, BMG უცვლელად გთავაზობთ. პირველი ადგილი ამერიკის შეერთებული შტატები 924.2 მილიარდი კუბური მეტრი. გლობალური ბაზრის წილი 23.1%. მეორე ადგილი რუსეთი 701.7 მილიარდი კუბური მეტრი. გლობალური ბაზრის წილი 17.4%. მესამე ადგილი ირანი 256.7 მილიარდი კუბური მეტრი. გლობალური ბაზრის წილი 6.4%. მეოთხე ადგილი ჩინეთი 209.2 მილიარდი კუბური მეტრი. გლობალური ბაზრის წილი 5.2%. მეხუთე ადგილი კატარი 177 მილიარდი კუბური მეტრი. გლობალური ბაზრის წილი 4.4%. მეექვსე ადგილი კანადა 172.3 მილიარდი კუბური მეტრი. გლობალური ბაზრის წილი 4.3%. მეშვიდე ადგილი ავსტრალია 147.2 მილიარდი კუბური მეტრი. გლობალური ბაზრის წილი 3.6%. მერვე ადგილი საუდის არაბეთი 117.3 მილიარდი კუბური მეტრი. გლობალური ბაზრის წილი 2.9%. მეცხრე ადგილი ნორვეგია 114.3 მილიარდი კუბური მეტრი. გლობალური ბაზრის წილი 2.8%. მეათე ადგილი ალჟირი 100.8 მილიარდი კუბური მეტრი. გლობალური ბაზრის წილი 2.5%. გაზის მსოფლიოს უდიდესი მწარმოებელი კვლავაც ამერიკის შეერთებული შტატებია, რაც გასაკვირი სულაც არ არის, რადგან ქვეყნის ენერგიის მოხმარების 32% სწორედ ამ ენერგომატარებელზე მოდის. მსოფლიოს უმსხვილეს მწარმოებლებს შორის მეორე ადგილს რუსეთის ფედერაცია იკავებს, რომელიც ამასთანავე გაზის უდიდეს რეზერვებს ფლობს, სულ მცირე 37 ტრილიონი კუბური მეტრის ოდენობით. საინტერესოა, რომ გასულ წელს გაზის წარმოებამ ჩინეთში 7.8%-ით იმატა, ხოლო 10 წელს ჭრილში გაორმაგდა, რაც უმეტესწილად ქვანახშირიდან ბუნებრივ აირზე გადასასვლელად შექმნილ სახელმწიფო პროგრამებს უნდა მივაწეროთ.
ნაბეღლავის გურჯაანში მდებარე ქართული აგროპროდუქტისა და მარნეულის სასურსათო ქარხნის ერთობლები მრავალწლიანი მუშაობის შედეგად ქართული ხილის კონცენტრატები დამზადდა. კომპანიის მფლობელის მიხო სვიმონიშვილის განცხადებით კონცენტრატებმა უკვე გაიარეს საერთაშორისო სტანდარტის ყველა შემოწმება. შედეგად Happy Day-ისა და Bravo-ს ბრენდით წვენების ჩამოსხმა ქართული ხილით ნაბეღლავის ქარხანაში უკვე დაიწყო. ყველაზე დიდი სირთულე ევროპული წარმოების კარის გახსნა და მათ სტანდარტებთან შესაბამისობაში მოსვლა წარმოადგენდა. ამ სირთულეების გადალახვა ხვის შემდეგ მომავალში რაოდენობები მნიშვნელოვნად გაიზრდება. ეს არის ახალი პერსპექტივა ქართული ნედლეულის გადამუშავებისთვის და სოფლის მეურნეობაში წინ გადადგმული უდიდესი ნაბიჯია, ამბობს ბიზნესმენი. მისი თქმით, დამუშავდა 100 ტონა ატამი და 200 ტონა პომიდორი. წლის ბოლომდე დაგეგმილია დამატებით 500 ტონა ნედლეულის გადამუშავება. კომპანიების სამომავლოდ ქართული ვაშლისა და ხილის სხვა სახეობების საერთაშორისო ბრენდებისთვის მიწოდებაზეც მუშაობენ. Turkuli fintek kompaniya United Payment-i sakartvelos bazarze operirebis dasaqebad emzadeba. Kompaniis aghmasrulebeli direktori Ilter Sozdinleri ambobs rom mati mizania regionshi tsamqvani fintek servisebis kompaniya gaxdes da akhal bazrebze finansur teknologiuri momsakhurebebi sheidanos. United Payment-i kompaniebs tavazobs momsakhurebas erti panjris printsipit prepaid baratebisa da tsifruli sapulis online da offline gadaxdebis shida da saertashoriso puladi gzavnilebisa da sva mimartulebebi. Კომპანიამ კისა ნუშისა და მოცვის ბაღებს აფართოებს და ბაღის მოვლისა და მენეჯმენტის მიმართულებით ციფრული ტექნოლოგიების დანერგვას აგრძელებს. კომპანიამ წელს ბოლნისის ტერიტორიაზე დამატებით 30 ჰექტარი ნუში გააშენა, რითაც ბაღის ფართობი 40 ჰექტრამდე გაზარდა. ასევე დასავლეთ საქართველოში, ხობსა და წყალტუბოში მიმდინარეობს მიწისმზადება მოცვის ნერგების დასარგავად. ბაზოკვლები, სარწყავის სისტემა, ტერიტორიის ინფრასტრუქტურა უკვე მზად არის და ველოდებით სეზონს, რომ ჩვენი მოცვის ნერგების დარგვა აქტიურად დავიწყოთ. დებენ კომპანიაში. კისა ციფრულ ტექნოლოგიებს ქართული სოფლის მეურნეობის დარგში ნერგავს. ჩვენი ავტომატური საირიგაციო სისტემისა და მეტეოსადგურის დახმარებითაც ნალექებს ქარის სიჩქარეს, მცენარის მდგომარეობას და სხვა მნიშვნელოვან მონაცემებს ზომავს. სპეციალური აპლიკაციით კი ახერხებს მოსალოდნელი დაავადებების ან მავნებლების შესახებ ინფორმაციის მიღებას. წყალტუბოში სოფელ ქვილიშორში მდებარე სასტუმროს Prometheus Epic Hotel and Spa ზაფხულის სეზონს 80%-იანი დატვირთულობით ასრულებს. სასტუმროს რეზერვაციების მენეჯერი გიორგი გულუა BMG-სთან ამბობს, რომ წყალტუბო იმერეთის სხვა ქალაქებისგან განსხვავებით სეზონურია. შესაბამისად, სასტუმროები დატვირთული ივნისიდან სექტემბრის ჩათვლითაა. ოქტომბრის ბოლოდან მომდევნო სეზონამდე კი ქალაქს დამსვენებელი თითქმის არ სტუმრობს. დღეისთვის სტუმრებს შორის კი არაბული ქვეყნიდან ჩამოსული დამსვენებელი ჭარბობს. სასტუმროს წარმომადგენელი ვარაუდობს, რომ თავრობის მიერ დაანონსებული წყალტუბოს განახლების გეგმა მხარეს გამოაცოცხლებს. წყალტუბოს ტურიზმის მიმართულებით დიდი პოტენციალი აქვს. ამ მხარის ნიშა სამკურნალო სპა მიმართულებებია. ფიქრობ, წყალტუბოს განახლების პროგრამა აქაურობას გამოაცოცხლებს, შეიქმნება მიზიდულობის ცენტრი. სამწუხაროდ, ამ დროისთვის ცნობადობა ნაკლებია, ამბობს სასტუმროს წარმომადგენელი. მესტიაში ახლად გახსნილი სასტუმრო ფალიანის დამფუძნებელი BMG-სთან სვანეთში არსებულ გამოწვევებზე საუბრობს, რაც მიმდინარე ტურისტულ სეზონზეც კვლავ პრობლემად რჩება. ეკა გველესიანის თქმით, პირველი და მთავარი წინაღობა, რაც ხშირად დამსვენებელ სვანეთში სტუმრობისას აფერხებს, მოუწესრიგებელი გზა. მისივე განმარტებით, ამასთან დაკავშირებით ადგილობრივ ხელისუფლებასთან სხვა სასტუმროს მფლობელებთან ერთად კომუნიკაცია ხშირად აქვთ, თუმცა ჯერჯერობით რეაგირება არ არის. პრობლემის შემსუბუქების ერთ-ერთი გზა შიდა ფრენებია, თუმცა მაღალი მოთხოვნის გამო ბილეთები მალევე იყიდება და მისი დამატება არ ხდება. გასულ კვირას მერიაში განცხადება ჩევიტანეთ, თხოვნით მიუმართეთ, რომ გზის პრობლემა მოეგვარებინათ, რადგან ეს ტურიზმს აფერხებს. მაგალითისთვის, ჯგუფი, როდესაც ავტობუსით მოდის ტრანსპორტი, ჩვენამდე ვერ ამოდის და სტუმრებს აღმართის ფეხით ამოვლა უწევთ. ჯერჯერობით მერიის მხრიდან რეაგირება არ გვაქვს. პრობლემებს შორის არის წყალმომარაგება და ელექტროენერგიის უწყვეტად მიწოდებაც.